შეიძლება ზოგიერთმა თქვენთაგანმა იფიქროს, რომ რაღაც შემეშალა და თითქოს რაღაც აურია, როდესაც ამ თემის ამ ქადაგების თემას მოკრავს ყურს. თუმცა პირდაპირ მინდა გაგაფრთხილოთ, რომ უშინ ახალგაზრდული გქონდა, ჩვენ განვიხილეთ ერთი საინტერესო თემა და არაფერი არ არის არეული. დღეს მინდა ვისაუბრო იმ თემაზე, რომელიც თითქოს ადამიანებს ბუნებრივად უნდა გქონდეთ გამომუშავებული, მაგრამ სამწუხაროდ ეკლესიებში ნაკლებად მოისმენთ ქადაგებას ამ თემის შესახებ. თემა არის პატივისცემის შესახებ. უცხოდ ჩაატარეს კვლევა. სხვადასხვა დაწესებულებებში გამოკითხეს თანამშრომლები. იქ, სადაც თანამშრომლები ამბობდნენ, რომ მათი უფროსობა, ზემდგომი პირები ეპყრობიან მათ პატივისცემით, ასეთ ადგილებში შრომის უნარიანობა, ეფექტურობა და ხარისხი სამუშაოსი იყო გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე იქ, სადაც თანამშრომლები თვლიდნენ, რომ მათ ექცევიან უღირსად, არცემენ პატივს და არ ექცევიან მათ ღირსებით. მოდით წავიკითხოთ ღვთის სიტყვა, გადავშალოთ 1 პეტრეს წერილი, მეორე თავი, მე-17 მუხლი. 1 პეტრეს წერილი, მეორე თავი, მე-17 მუხლი. ყველას პატივი მიაგეთ. გიყვარდეთ საძმო, ღვთისა გეშინოდეთ, მეფეს პატივი ეცით. ეს არის უფლის სიტყვები. ამინ, ვილოცოთ. მადლობა უფალო შენი სიტყვისთვის. შენ გვესაუბრები შენ სიტყვაში, შენ გვიცხადებ შენს ნებას შენ სიტყვაში და მადლობა რომ შენ მოგვეცი შენი სიტყვა. რათა გაგიცნოთ შენ, დაგიახლოდეთ შენ. უფალო, აკურთხე ჩვენი გულები, აკურთხე ჩვენი გონება, მოგვეცი რომ გავხსნათ დღეს გულის კარები, რათა შენი სიტყვა ჩაითესოს ამ გულში, რათა გვწამდეს შენი დამწმენით, გქონდეს საუკუნო სიცოცხლე, ლოცულობთ იესოს მიერ. ამინ. ამ ქვეყნიური ურთიერთობები დაფუძნებულია პატივისცემაზე. ამ ქვეყნიური ურთიერთობები დაფუძნებულია თანაგრძნობაზე, გაგებაზე, ემპათიაზე. თქვენ ვერ იგრძნობთ თავს კომფორტულად იმ გარემოში, სადაც იცით, რომ ღიად თუ ფარულად თქვენ არ გცემენ პატივს. სადაც ღიად თუ ფარულად თქვენ არ ხართ მიღებული, არ ხართ აღიარებულნი და ვერ გებულობენ თქვენს აზრს და ფიქრებს. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ადამიანებს და ბუნებრივია ჩვენს სხვებისაგან იგივეს მოველით. რატომ საუბრობს წმინდა პეტრე საყოველთაო წერილში ამის შესახებ? ყველას პატივი მიაგეთ. რა თქმა უნდა, შეიძლება ძალიან ბევრი რამე გავიგოთ და ფართო მნიშვნელობით მივიღოთ ეს სიტყვები, მაგრამ ერთი რამ აშკარაა, რომ წმინდა პეტრე აქ მორწმუნეებს ესაუბრება და ამბობს, რომ ჩვენი ურთიერთობები აუცილებლად უნდა იყოს გაჯერებული პატივისცემით, სიყვარულით, შიშით, ანუ მოწიწებით. ეს არის ქრისტიანული ეთიკის და მორალის ქვაკუთხედი. თუ თქვენ არცემთ პატივს სხვას, მაშინ ნურც იგივეს მოელით სხვისგან. მაგრამ არსებობს კატეგორია ადამიანების ბიბლიიდან, რომლებსაც ჩვენ განსაკუთრებულ პატივს უნდა ვცემდეთ. რომლებთან მიმართაც ჩვენ უნდა გქონდეს განსაკუთრებული პატივისცემის და დაფასების გრძნობა. მე ვფიქრობ, რომ ეს ღრმად მნიშვნელოვანი და აქტუალური თემაა და ამის შესახებ უნდა იქადაგებოდეს ეკლესიაში. დიახ, ამის შესახებ უნდა იქადაგებოდეს კათედრიდან. 4 კატეგორია ადამიანების, ვისაც ჩვენ უნდა ვცემდეთ განსაკუთრებულ პატივს. ვისაც უნდა ვაფასებდეთ განსაკუთრებულად, ვის დამიც უნდა ვიყოთ ჩვენ განსაკუთრებული ღირსებით და მოწიწებით,
ახსენე. და ამასთან ერთად, როცა ჩვენ ჩამოვასახელებთ ამ 4 კატეგორიას ადამიანებისა, ჩვენ ასევე გავცემთ ორ კითხვაზე პასუხს. პირველი: რატომ, რის გამო, რისთვის უნდა ვსცემდეთ პატივს ამ ადამიანებს? და მეორე კითხვა: როგორ უნდა გამოიხატებოდეს პატივისცემა, მოკრძალება ამ ადამიანების მიმართ? ან სხვანაირად, რა სახე უნდა გქონდეს ჩვენ პატივისცემას, ჩვენს მოკრძალებას, ჩვენს დაფასებას და მოწიწებას ამ ადამიანების მიმართ? მე მგონი რთული არაფერი არის 4 კატეგორია ადამიანების, რომელთა მიმართაც ჩვენ ვიჩენთ განსაკუთრებულ პატივისცემას. და ორი კითხვა: რატომ უნდა ვცეთ პატივი? რატომ უნდა მივაგოთ მათ განსაკუთრებული პატივი და როგორ გამოვხატოთ? როგორ გამოვხატოთ ეს პატივისცემა? პირველი კატეგორია ადამიანები, ეს არიან მშობლები. ეს არის მშობლები. როდესაც ღმერთი აძლევდა რჯულს ებრაელ ხალხს, მან მიცა თავის ერს 10 მცნება. 10 მცნება არის ღმერთის რჯულის გულის გული. 10 მცნება არის ის მთავარი სათქმელი, რითაც ღმერთი გადასცემდა, რასაც ღმერთი გადასცემდა თავის ხალხს. და აი ნახეთ რა წერს საღვთო წერილი. რა ჩადო ღმერთმა მცნებად 10 მცნებაში. გამოსვლა მე-20 თავი მე-12 მუხლი. პატივი ეცი მამასა შენსა და დედაშას შენსა, რათა დღეგრძელი იყო მიწაზე, რომელსაც გაძლევს უფალი შენი ღმერთი. პატივი ეცი მამა შენს და დედა შენს, რათა დღეგრძელი იყო მიწაზე, რომელსაც გაძლევს უფალი შენი ღმერთი. შეიძლება დავსვათ კითხვა, რა შვაშია მშობლისადმი პატივისცემა, თუ ღმერთი, რომელსაც გაგვანთავისუფლა, რომელიც მიგვიძღვება აღთქმული მიწისაკენ და გვიმკვიდრებს აღთქმულ მიწას, პრაქტიკულად არანაირ ურთიერთობაში არ ემყოფება მშობელი. რა შვაში აქვს მშობელი, როცა ღმერთია ჩვენი მხსნელი, ღმერთია ჩვენი წინამძღოლი და ის ვინც შეგვიყვანს? პასუხი ძალიან მარტივია. როდესაც ღმერთი აძლევდა ადამიანს 10 მცნებას, 10 მცნება ეს არ არის უბრალოდ წესების კრებული, რა გააკეთო, რა არ გააკეთო, ან აკრძალო. 10 მცნება გამოხატავს, როგორც ჩემი ეთიკის ლექტორი, მასწავლებელი იტყოდა ღმერთის ცნობის და დამოკიდებულების მაჩვენებას. როცა ღმერთი ამბობს, არ კლა, ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი აფასებს ადამიანის სიცოცხლეს. ღმერთი ძალიან უფრთხილდება ადამიანის სიცოცხლეს. როცა ღმერთი ამბობს, არ გამოხვიდეთ სრულ მოწმეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი აფასებს და წინ წამოწევს ჯანსაღ პატიოსან ურთიერთობებს და მას ზულს სიცრუე. როდესაც ღმერთი ამბობს, რომ დაიცავი შაბათი, ესეც გამომხატველია იმის, რომ ღმერთი აუცილებლად ემხრობა იმ აზრს, რომ ჩვენ უნდა გამოვყოთ დრო უფლისადმი. ჩვენ უნდა გამოვყოთ დრო და გავიღოთ ჩვენი წილი მსხვერპლი იმისათვის, რათა გქონდეს ურთიერთობა. და რა თქმა უნდა, როცა ღმერთი საუბრობს მშობლების პატივისცემაზე, პატივი ეცი მამასა შენსა და დედაშას შენსა, ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი აქ ამბობს, რომ ოჯახური ურთიერთობები ეს არის წმინდა, მნიშვნელოვანი და ფასეული. ჩვენ გვმართებს პატივი გამოვიჩინოთ ჩვენი მშობლებისადმი. შეუძლებელია ღმერთს სე პატივი და თაყვანი ჯეროვნად, როცა შენ საკუთარ მშობლებს არ სცემ პატივს. შეუძლებელია გიყვარდეს ღმერთი, თუ შენი მშობლები არ გიყვარს. და თუ შემოვატრიალებთ ამ მტკიცებას, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად გვიყვარდეს ჩვენი მშობლები, თუ გვეყვარება ღმერთი. ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად ვცემ პატივი ჩვენს მშობლებს, თუ ჩვენ პატივს ვცემთ და ჯეროვან პატივს მივაგებთ ღმერთს. თქვენ ჩვენს ქალაქში არსებობს მოხუცთა თავშესაფარი, სადაც ხანდაზმული და არა მარტო ხანდაზმული ადამიანები ატარებენ თავიანთი ცხოვრების უკანასკნელ წელს. სამწუხაროდ ეს თავშესაფარი არის გადავსებული და იმისათვის რომ იქ ვინმე მოხდეს, ზედმეტი კავშირების
გარეშე ეს პრაქტიკულად წარმოუდგენელია. რატომ ხდება ასე? იქ რამოდენიმეჯერა ნამყოფი და ხშირად მიფიქრია, რომ ადამიანები, რომლებიც არ არიან ძალიან ასაკიანები, ხვდებიან იქ. პასუხი ძალიან მარტივია. იმიტომ რომ მშობლები არ არიან მათი შვილებისათვის ის კატეგორია, ვისაც ისინი პატივს სცემენ. სამწუხაროდ მშობლებს არ სცემენ პატივს. არ აფასებენ. რის გამო უნდა ვცეთ მშობლებს პატივი? პასუხი ძალიან მარტივია. მათი ზრუნვის და ამაგის გამო. მათი ზრუნვის და ამაგის გამო. მათი შრომა არის წარმოუდგენლად დიდი. ისეთი რომ როგორც ერთი ჩემი ახლობელი იყო და ვერასოდეს ვერ გადაიხდი. და უცნაურისა რომ ეს ამაგი და ჯაფა უხილავია. როცა გაიზრდები, შენ უკვე წარმოუდგენლად გიჩნდეს რომ შენი მშობელი ღამეს ათევდა. შენ მშობელს უწევდა წარმოუდგენელი სირთულების გადალახვა იმისთვის რომ შენთვის საჭმელი მოეტანა. წარმოუდგენლად რთულ დროს გადიოდა ჩვენი მშობლები და როცა ახლა ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში, ხანდახან რთულია დაიჯერო. მაგრამ მაინც მერთმა ჩადო ეს მცნება იმისათვის, რომ ჩვენ გვახსოვდეს, რომ ღმერთისთვის ოჯახური ურთიერთობები არის განსაკუთრებით წმინდა და მნიშვნელოვანი. თითქოს ხაზგასმულია. თუ შენ არ ცემ პატივს შენ მშობელს, ღმერთი ამბობს, ვერ იქნები დღიგრძელი. ვერ იქნები დღიგრძელი. რჯულის მეორე ჯულში კი ასე ამატებს ღმერთი, რათა დღიგრძელი იყო და კარგად იყო ამ მიწაზე. დღიგრძელი იყო და კარგად იყო ამ მიწაზე. როგორ შეგვიძლია ჩვენ პატივი სცემა გამოვხატოთ ჩვენი მშობლებისადმი? სიყვარულით. სიყვარულით. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი სიტყვები, ჩვენი მოქმედებები პირდაპირ თუ ირიბად ზემოქმედებენ ჩვენ მშობლებს. იგავთა წიგნში დაწერილია, რომ თუ ბრძენია თავისი შვილი, თუ ბრძენია შვილი ის მშობელს ახარებს. ჩვენი ბრძნული მოქმედებებით ჩვენ გავახარებთ ჩვენ მშობლებს, ჩვენი არაბრძნული საქციელით კი დავამწუხრებთ მათ. ერთი მულტფილმი არსებობს 2003 წელს Disney-მ ეკრანებზე გამოუშვა ძალიან საინტერესო მულტფილმი ნემოზიებაში. ეს მულტფილმი შეეხება თევზებს. უпростоრად მამა თევზს. მისი სახელია მარლინსი. მას ერთი შვილი ყავს, ნემო. და მოხდება ისე, რომ შვილი თავისი სიჯიუტის თუ თავქარიანობის გამო დაიკარგება მამას. უпростоრად ბავშვს შვილს მოიტაცებენ ყვინთავები, რომლებიც შემდეგ გაყიდიან ამ თევზს და თევზი აღმოჩნდება აკვარიუმში. ამ სათავგადასავლო მულტფილმში ძალიან კარგად არის აღწერილი, რა სირთულების გადატანა უწევს მამას, რომ იპოვოს შვილი და დაიბრუნოს. რა თქმა უნდა, ძალიან ემოციურია სიუჟეტი, მაგრამ მულტფილმის ბოლოს მშობელი ხვდება შვილს და შვილიც სწავლობს რაღაცას, მშობელიც სწავლობს რაღაცას. თუმცა ხანდახან მშობლებს გონიათ, რომ შვილი მათი პირადი საკუთრებაა და როგორც უნდათ ისე განაგებენ, მაგრამ უფალი გვისაზღვრავს, რომ ჩვენ უფალში ვემორჩილებით. ჩვენ უფალში გვიყვარს. გაიხსენეთ დაკარგული ძე. მისი მამა იდგა და ელოდებოდა მას. აი მშობლის გული ასეთია, ელოდება. როგორიც არ უნდა იყოს მშობელი, მაინც სითფოთი არის სახსავსე და ელოდება მის შვილს. დაინახა თუ არა მამამ თავისი შვილი, გამოიქცა, მიირბინა და მოეხვია მის შვილს. ეს კარგად გვაჩვენებს, რომ მშობლის გრძნობა განსაკუთრებულია შვილისადმი. და ბოლოს ავგუსტინე ამბობს, ჩვენი მშობლები არიან ღვთის ქმედება ჩვენთვის, რადგან სწორედ მათი მეშვეობით მოგცა ღმერთმა სიცოცხლე. ორი ადამიანი იყო ამ ქვეყანაზე, ვისაც არ ყოლია მშობელი. დანარჩენს ყველას ყავდა. ადამ და ევას არ ყოლიათ მშობლები. არც დედა, არც მამა, მაგრამ თვით უფალს, ხორჩესხმულზეს, იესო ქრისტეს მასაც ყავდა მშობელი. ღვთის მშობელი, მარიამი, რომელმაც დაბადა იესო. და წარმოიდგინეთ, რომ იესო ჯვარზე კვდება, იცლება სისხლისგან, სოფლიოს, კაცობრიობის ყველა ჩვენი ცოდვები აქვს ჯვარზე იტანჯება და იქაც კი ახსენდება თავისი დედა. იქაც კი უყვარს თავისი დედა. იქაც კი იჩენს მისდამი განსაკუთრებულ სითბოს და სიყვარულს. ჩვენთვის არის მაგალითი, რომ არასოდეს რა მდგომარეობაში უნდა ვიყოთ, არ დაგვაუწყდეს მშობლისადმი
ყურადღება და სიყვარული. იმიტომ რომ თავად ქრისტესაც არ დავიწყებია და როგორც ავგუსტინე ამბობს, ისინი არიან ჩვენთვის ღმერთის ქმედება, ვინაიდან ღმერთი გვაძლევს სიცოცხლეს მათი მეშვეობით. მეორე კატეგორია ადამიანების, რომლების მიმართაც ჩვენ დავიჩენდეთ განსაკუთრებულ პატივისცემას, ეს არის ხელისუფალი და მთავრობაში მყოფნი. ხელისუფალი და მთავრობაში მყოფნი, ისინი ვინც არიან დაყენებულნი ლიდერებად. რომელთა მიმართ წერილში წმინდა პავლე 13 თავში ამბობს ესეთ სიტყვებს: ყოველი სული დაემორჩილოს უმაღლეს ხელმწიფებას. ვინაიდან არ არსებობს ხელმწიფება თუ არა ღვთისაგან, ხოლო არსებულნი ღვთის მიერ არიან დადგენილნი. ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ, რომ მარტო უნდა გვეშინოდეს მათი. დიახ, მაგრამ არსებობს კიდევ დამოკიდებულება, რომელიც აუცილებელია, რომ გამოვიჩინოთ მათ მიმართ. ეს არის, რა თქმა უნდა, აღიარება და პატივისცემა. და რატომ უნდა ვცემდეთ პატივს ჩვენ ხელისუფალთ? ჩვენ როგორც ღირსეული მოქალაქეები, რომლებსაც გვჯერა და ვაღიარებთ, რომ ღმერთმა შექმნა ამ მიწაზე 3 ინსტიტუტი. ღმერთმა თავადინება და განიზრახა, შექმნა 3 მნიშვნელოვანი ინსტიტუტი ამ მიწაზე. ეს არის ოჯახი, ეს არის ეკლესია და ეს არის სახელმწიფო. და ბიბლია გვეუბნება, რომ ხელისუფალნი არიან ღმერთის მიერ დადგენილი. რა თქმა უნდა, არ დავიწყებთ დავას იმაზე, რომ სხვადასხვანაირი ხელისუფლება არსებობს. ყველა არ ზრუნავს თავის ხალხზე, ყველა არ ზრუნავს ადამიანების ინტერესებზე, მაგრამ გაიხსენეთ, როდის წერს ამას წმინდა პავლე. რა კონტექსტში წერს? რა დრო იყო ეს? ეს იყო ხელისუფლება. როგორც გვებულობთ ისტორიული დაკვეთებიდან, რომ ხელისუფალი, რომელიც არათუ ინდობდა, არამედ სასიკვდილოდ წირავდა მორწმუნეებს. ტანჯავდა მათ, უნადგურებდა და ართმევდა ყველაფერს, რაც მათ ჰქონდა. და წმინდა პავლე წერს, დაემორჩილეთ და აღიარეთ, რომ ისინი ღვთისაგან არიან დადგენილები. რატო? პასუხი ისევ აქ არის. ისინი დაყენებული არიან ღვთისაგან კონკრეტული მიზნით. ღმერთმა დააყენა ისინი, როგორიც არ უნდა იყოს. ღმერთმა დააყენა ისინი კონკრეტული მიზნით და თუ ჩვენ გავაგრძელებთ წაკითხვას, ჩვენ აუცილებლად აღმოვაჩენთ, რომ წმინდა პავლე ძალიან ბევრს წერს ამის შესახებ თავის წერილებში. როგორი დამოკიდებულებას უნდა ვიჩენდეთ და ასე შემდეგ. დიახ, დებოდაზმებო, ჩვენი პატივისცემა გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ ვაღიარებთ, ასევე ჩვენ მოწოდებულები ვართ ვემორჩილებოდეთ ხელისუფალს უფლის გულისათვის. არა შიშის გამო, არამედ უფლის გულისათვის. ვაკურთხოთ და არა ვწყევლოთ. ვილოცოთ და არა წინახუდგეთ. რატომ? იმიტომ რომ უფლისაგან არიან ისინი დაყენებული. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ არ არსებობს სრულყოფილი ხელისუფლება. არ არსებობს სრულყოფილი ხელისუფალი, მაგრამ როცა ჩვენ ვცემთ მათ პატივს, ჩვენ პატივს ვცემთ ღვთის მიერ დადგენილ ინსტიტუტს, როგორც სახელმწიფოს, რომელიც თავად უფალმა ღმერთმა დააყენა. ამ თავში, მე-13 თავში პავლე ახალ პერსპექტივას გვთავაზობს. ის ამბობს ხელისუფლების მოწინააღმდეგეების შესახებ, ის ამბობს შიშის შესახებ, მაგრამ თავი ისაა, რომ ამ მომავალი წერტილი, რატომაც ჩვენ უნდა პატივს ვცემთ, არის ის, რომ ჩვენ ვაღიარებთ, რომ ისინი არიან ღმერთისაგან დაყენებულები. რითი გამოიხატება პრაქტიკულად ეს ჩვენი ქცევა? ძალიან მარტივად. ჩვენ როგორც კეთილსინდისიერი მოქალაქეები ვემორჩილებით კანონს, ვიხდით გადასახადებს, ვიცავთ წესრიგს და ამით ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენს რწმენას და სიყვარულს. და ყველაფერი ეს არის მტკიცე დადასტურება ჩვენი რწმენის. პავლე ამბობს, რომ როდესაც ისინი კეთილ საქმეს დაინახავენ, მათი დამოკიდებულება შეიცვლება. დიახ, იესო იხდიდა გადასახადს. დიახ, იესო იცავდა კანონს და წესრიგს. და ნეტარი თეოფილატე ბულგარელი ასეთ რამეს ამბობს, რომ ხელისუფალნიც არიან ღვთისმსახურნი ჩვენ და სასიკეთოდ. ის ღვთის ნებასთან თანამშრომლობს და ასრულებს ღვთის ნებას.
ხელისუფალიც ასრულებს ღვთისნებას, როგორიც არ უნდა იყოს ეს. ჩვენ რა თქმა უნდა გაგვიჭირდება გაგება ბოლომდე, როგორ შეუძლია ღმერთს დააყენოს ისეთი ხელისუფალი, როგორც იყო დავითი და საული. სოფლიოს ისტორიას ახსოვს მრავალი კარგი და ცუდი ხელისუფალი. რატომ აკეთებს ღმერთი ამას? ბოლომდე ჩვენ პასუხი არ ვიცით, მაგრამ ჩვენ ვიცით მოწოდება, რომ ჩვენ უნდა აუცილებლად ვემორჩილებოდეთ მათ უფლის გულისათვის. დანიელის წიგნში არის ისტორია აღწერილი. როგორ მოხდა დანიელი მეფე დარიოსის დროს შურის გამო ორმოში ლომებთან ერთად. პრაქტიკულად განწერული იყო. მეფეს, როგორც ტექსტიდან ჩანს, მთლად არ უნდოდა დანიელის დაღუპვა. დანიელის გაწირვა, მაგრამ იმის გამო, რომ მას ჰქონდა ხელმოწერილი ჰქონდა დოკუმენტზე, ხელმოწერა ჰქონდა გაკეთებული დოკუმენტზე, მას არ შეძლო სხვანაირად მოქცევა. ამიტომ ის დათანხმდა და დანიელიც მოხვდა ლომების ხაროში. და როდესაც გავიდა ღამე, მეორე დღეს დილით გამთენიოსას მეფე მიდის დანიელთან, რომ ნახოს, ცოცხალია თუ არა. იმიტომ რომ გულის სიღრმეში მეფეს მართლა სურდა მისი დახსნა. და პირველი სიტყვა, პირველი პასუხი, რასაც დანიელი ეუბნება ლომების ხაროში მყოფი არის ეს: მეფეო, იცოცხლე უკუნისავდე. შეიძლება გაგვიკვირდეს. მეფემ ჩაგაგდო. მეფეს შეიძლება ქონდა სხვა არჩევანი, რომ აქ არ მომხდარიყავი ამ ორმოში. და შენ როგორ პასუხობ მას? მეფეო, იცოცხლე უკუნისავდე. ჩვენთვის არის საოცარი გაკვეთილი და მაგალითი, რომ როგორი დამოკიდებულება უნდა გქონდეს, თუნდაც ისეთი მეფისადმი, რომელიც ლომების ხაროში გაგდებს. დებო და ძმებო, გაიხსენეთ იესოს და პილატეს საუბარი. თქვენ წინაშე არის მიწიერი პროკურორი და ყოვლისშემძლე ღმერთი. მეფე და უფალთუფალი. ის დგას პილატეს წინაშე და ეუბნება: ჩვენ არანაირი ხელმწიფება არ ეხნებოდა ჩემზე, რომ არაზეციდან მოსული. დააკვირდით მათ საუბარს. ვინ როგორ მოიქცეოდა ქრისტეს ადგილას? ჩვენი ადამიანური ცოდვილი ბუნებიდან გამომდინარე. შენ იცი მე ვინ ვარ? შენ იცი მე რა ხალხი მყავს იქ ზემოთ? შენ იცი მე რა შემიძლია? წამში გაგანადგურებ. მაგრამ იესო არ აკეთებს ამას. იესო ასრულებს მამის ნებას და მიყვება როგორც კრავი. კრავი, იმიტომ რომ ის მორჩილია. იმიტომ რომ ის მორჩილია. ბოლომდე მორჩილი. ეს ჩვენთვის არის საოცარი გაკვეთილი. წყნარი 7 იესოს საუბრობს პილატეს წინაშე და პილატე ხვდება, რომ მის წინ თითქოს დგას ვიღაც საოცარი. ის არ არის ჩვეულებრივი. და მაინც იესო არის 7 და წყნარი. მესამე კატეგორია ადამიანების, რომლებსაც ჩვენ განსაკუთრებულ პატივს უნდა ვცემდეთ. ეს არიან ღვთისმსახურნი და ეკლესიის ლიდერები. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეს კატეგორია არის ზედმეტი, იმიტომ რომ უკვე ეკლესიის მსახური შეიძლება იყოს დაფასებული, ან აღიარებული, ან კლდებამოსილებით და მოწიწებით ექცეოდნენ მათ, მაგრამ ასე ყოველთვის არ არის. ეს გარეგნულად ჩანს. ეს გარეგნულად ჩანს ასე. რატომ უნდა ვცემდეთ მათ პატივს? ტიმოთეს მიმართ წერილში წმინდა პავლე ამბობს. პირველ წერილში მეხუთე თავში, რომ ხუცესნი, რომლებიც წესიერად ასრულებენ საქმეს, ორმაგი პატივის ღირსნი უნდა იყვნენ, უფრორე კი ისინი, რომლებიც იღწვიან ქადაგებითა და დამოძღვრებით. პირდაპირ წმინდა პავლე მოგვიწოდებს, პატივი ეცით უხუცესებს, პატივი ეცით იმათ, ვინც იღწვის ქადაგებითა და დამოძღვრით. დებო და ძმებო, მიზეზი რატომაც ჩვენ უნდა ვცემდეთ ეკლესიის ხუცესებს პატივს, არის მათი მსახურება და მათი პასუხისგებლობა. მათი მსახურება და მათი პასუხისგებლობა. პასუხისგებლობა არა იმდენად ჩვენს მიმართ, რამდენადაც უფლის მიმართ. და როგორ უნდა ვცეთ მათ პატივი? პასუხი მარტივია. ლოცვაში მხარდაჭერით. ეკლესიის ხუცესნი ეს არის კატეგორია ადამიანების, ვიზეც მოდის ყველაზე დიდი თავდასხმა. ვისაც პირველად უტევს ეშმაკი, როდესაც ეშმაკს სურს დააზიანოს ეკლესია, ის არასოდეს არ მიდის
ჩვეულებრივ ნომინალურ მორწმუნესთან. პირველ რიგში ეშმაკი უტევს ეკლესიის ლიდერებს. პირველ რიგში დიდი განსაცდელი მოდის ეკლესიის პასტორებსა და ხუცესებზე. და გარდა ამისა, წმინდა იოანე ოქროპირი გამოყოფს ხუცესთა შრომას. და ის ამბობს, როდესაც კომენტირებას უკეთებს ამ მუხს, ხას უსვამს მოძღვრის დიჩრომას და ამბობს. აი ნახეთ რა საუბრობს იოანე ოქროპირი. არ არსებობს შრომა, რომელიც მოძღვრის შრომას გაუტოლდება. არ არსებობს უფრო დიდი ჯაფა, როგორც სულიერი, ასევე ინტელექტუალური, ასევე ემოციური და ფიზიკური თუნდაც, როგორც არის შრომა მოძღვრისა. დებოდა ძმებო, ჩვენ ვალდებულნი ვართ, განუხრელნი ვიყოთ და უდრინეკნი ვიყოთ ეკლესიის ლიდერებისადმი ლოცვაში. მათ ეს ნამდვილად ჭირდებათ. და უფრო მეტიც. წმინდა პავლე ასევე ამბობს პირველ წერილში თესალონიკელთა მიმართ, რომ გთხოვთ ძმებო, სანი თქვენ შორის მშრომელნი და თქვენი წინამძღოლნი უფალში და თქვენი დამრიგებელი, უაღრესი სიყვარული გამოიჩინეთ მათდამი მათი საქმის გამო. ის საქმე, რომელსაც აკეთებს ეკლესიის ლიდერნი, პასტორნი, უხუცესნი, არის მნიშვნელოვანი საქმე. ღმერთი მოგვიწოდებს, რომ უაღრესი სიყვარული გამოიჩინოთ მათდამი. და ბოლო კატეგორია ადამიანების, რომლებსაც ჩვენ განსაკუთრებულ პატივს უნდა ვცემდეთ. ხანდახან ადამიანები, ეს კატეგორია ადამიანებისა ჩვენ გვავიწყდება. მაგრამ ბიბლიაში არის ერთი საოცარი მუხლი, რომელიც ყოველთვის დაფარული იყო ჩემთვის და ვფიქრობდი, რატომ ჩადო ღმერთმა ეს მუხლი ამ ადამიანების მიმართ. ეს ადამიანები გახავთ ხანდაზმულები, მოხუცები. არ იქნება სიურპრიზი თუ ვიტყვით, რომ ღვთის სიტყვა ჩვენ მოგვიწოდებს, რომ განსაკუთრებულად პატივი ვცეთ ადამიანებს, რომლებიც არიან ხანდაზმულები, მოხუცები. ყველა, ვინც არ უნდა იყოს, არის ვალდებული პატივის ცეს მათ. და უფრო მეც გეტყვით, მოსე ასეთ სიტყვებს ეუბნება ებრაელ ხალხს თავის რჯულში. ებრაელი ხალხი კარგად იცნობდა ამ მუხს და ყველამ ეს მუხლი იცოდა ზეპირად. ჭაღარის წინაშე წამოდექი და პატივი ეცი მოხუცებულის სახეს და გაშინოდეს შენი ღმერთისა, მე ვარ უფალი. პატივისცემა ჭირდება ყველას. ყველას უნდა ვეპყრობოდეთ პატივისცემით, მაგრამ რა შვაშია აქ ჭაღარა? რა შვაშია აქ მოხუცებული? დებოდა ძმებო, ბიბლია მოგვიწოდებს ვიყოთ უაღრესად განწყობილი პატივისცემით მოხუცებულთა და ხანდაზმულთა მიმართ. და მათი ყველაზე დიდი ღირსება ეს არის მათი ჭაღარა. დიდების გვირგვინი ჭაღარა, ამბობს სოლომონი თავის სიკაებში. მოხუცთა ბრწყინვალება ჭაღარა. რას ნიშნავს ეს? რას ნიშნავს ჭაღარა და რას ნიშნავს პატივისცემა მოხუცებულებისადმი, ხანდაზმულებისადმი? რატომ უნდა ვცეთ ადამიანებს, ხანში შესულ ადამიანებს პატივი? პასუხია შემდეგი. მათი ცხოვრებისეული გამოცდილების გამო. იმის გამო, რაც მათ გადაიტანეს. არც ერთი ცხოვრება არ არის დალხენილი და იავარდებით მოფენილი. ხანდახან ახალგაზრდებს ეჩვენებათ, რომ ისინი არასოდეს არ გაივლიან ხანდაზმულობის ასაკს. მათ თმას არასოდეს არ შეერევა ჭაღარა. მათ არ გაუჩნდებათ ნაოჭები. მათ ყოველთვის ექნებათ ძალა ხელსათოფეხში. ხანდახან ახალგაზრდებს ეჩვენებათ, რომ ისინი არასოდეს არ დაბერდებიან. თითქოს ისინი ყოველთვის იქნებიან ახალგაზრდები. აქ არა მეგობრებო. ზეცაში კი, ზეცაში მუდმივად ახალგაზრდები ვიქნებით, მაგრამ აქ არა. ცხოვრებისეული გამოცდილების გამო, იმ სარბიელის გამო, რასაც გადის თითეული ადამიანი, როდესაც მიაღწევს ხანდაზმულობის ასაკს, ეს იმას ნიშნავს, რომ მათ გაიარეს ცხოვრების გზა. და მაშინ როგორ უნდა ვცეთ პატივი ასეთ ადამიანებს? როგორ უნდა ვცეთ პატივი ხანდაზმულებს? წაბოდექი. ეს ელემენტარული ზრდილობის, კულტურის ფორმა. ჩვენს კონტექსტში
კულტურულ კონტექსტში ეს არ არის უცხო. ჩვენ ყოველთვის ფეხზე ვდგებით და ამას არც სწავლა ჭირდება და არც განსაკუთრებული გამოყოფა, მაგრამ როგორ შეგვიძლია რომ პატივი ვცეთ ხანდაზმულებს, მოხუცებს, მარტო ავტობუსში ადგილის დათმობა ესეც არ არის მთლად საკმარისი, თუმცა აუცილებელია. შეგვიძლია პირდაპირ მივიდეთ და უთხრათ ადამიანს რომ ახალგაზრდებს შეგვიძლიათ ვასწავლოთ. მოხუც უნდა დაუთმონ ადგილი ავტობუსში. როგორ შეგვიძლია მადდამი პატივისცემა? პასუხი არის ერთი: მადდამი ზრუნვით და თანაგრძნობით. დახმარებით და სითბოთი. ყველაზე მეტად რაც ადამიანს ჭირდება და აკლია ეს არის სითბო და ზრუნვა. დებო და ძმებო, მე ძალიან მესმის განსაკუთრებულად იმ ადამიანების, ვინც უკეთესი ცხოვრების ძიებაში ტოებს საკუთარ სამშობლოს და მიდის ემიგრაციაში. და არც კი გაბედოთ და განსაჯოთ ადამიანები, არც კი გაბედოთ ერთი წამით და განსაჯოთ ის ადამიანები, ვინც ასეთ ნაბიჯს და გადაწყვეტილებას იღებს. ეს მათთვის ნამდვილად არ არის მარტივი. წახვიდე იქ სადაც დაიბადე, ან გაიზარდე და გაატარე დიდი ნაწილი შენი ცხოვრების და წახვიდე უცხო ქვეყანაში. იცით რატომ? იმიტომ რომ ადამიანის ბუნებრივი მოთხოვნილება ეძებოს უკეთესი ცხოვრება. და ნურასოდეს განჟით გთხოვთ ადამიანებს, ვინც ტოებს საკუთარ სამშობლოს. იმიტომ რომ სამწუხარო დღეს ჩვენს რეალობაში მოხუცებულები, ხანდაზმული ადამიანები მიეკუთვნებიან მოწყვლად ჯგუფს. მათ განსაკუთრებულად ჭირდება სოციალური დახმარება, სამედიცინო დახმარება და ხშირად მას ეს არ აქვთ. აღარ ვამბობ იმაზე, რომ პენსიის რაოდენობა არ არის საკმარისი. მაგრამ ჩვენ ადამიანებს გვჭირდება ვილოცოთ, მეტი ვილოცოთ ამის შესახებ. ახალგაზრდებო, არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენც დაბერდებით. ჩვენც დავბერდებით. ადამიანები, რომლებიც ჩვენ წინ დგანან ჭაღარით, თქვენ ვერც კი ხვდებით მათ რა გაიარეს, რა გზა განვლეს, რა უბედურება, რა ტკივილი, რა დანაკლისი, რა ღალატი თუ გამარჯვება. ზოგს რა და ზოგს რას, ყველას თავისი გზა აქვს, როგორც იტყვიან. ამიტომ ჩვენ გვმართებს, რომ ადამიანების ტკბილის სახის წინაშე, მოხუცებულების სახის წინაშე ვიჩენდეთ განსაკუთრებულ პატივისცემას. აღარ ვამბობ იმაზე, რომ ჩვენ არ უნდა ჩაგრავდეთ ადამიანებს. ჩვენ არ უნდა ვამცირებდეთ ადამიანებს, ჩვენ არ უნდა შეურაცხყოფდეთ ადამიანებს. წარმოუდგენელია ქრისტიანი აკეთებდეს ასეთ რამეს. იცით რატომ? იმიტომ რომ ღმერთისათვის ეს არის მიუღებელი. არა ცუდი საქციელი, არამედ ცოდვა. როცა ჩვენ პატივს არ ვცემთ და როცა ჩვენ ვამცირებთ, ჩაგრავთ და შეურაცხყოფას ვაყენებთ. მაინც როგორ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ? აი დილემა სადგას. კაი, გასაგებია, ვიცი, ხვდები რომ მე უნდა ვცე პატივი ჩემს მშობლებს. მე უნდა ვცე პატივი ქვეყნის ხელისუფალ, ეკლესიის ლიდერებს თუ უხუცესებს და მოხუცებს, ხანდაზმულებს. ჩემს სამეზობლოში, ჩემს სანათესაოში. დებოდა ძმებო, გაიხსენეთ ქრისტე. გაიხსენეთ იესო. ის ჯერ კიდევ ახალგაზრდა მოკლეს. მას არ ქონია კბილისიბერ. ეკლესიის კვლევარები ყოველთვის ხაზს უსვამენ იმ ფაქტს, რომ სხვადასხვა რელიგიის მოძღვარნი მასწავლებლები, წინამძღოლები, წინასწარმეტყველები დაღუპულან სიბერეში, კბილსიბერეში, საყვარელი ადამიანების გარშემო, მაგრამ ქრისტე ბოლომდე დამცირებული, ბოლომდე შეურაცხყოფილი, ბოლომდე ღირსება წართმეული, კვდება ახალგაზრდა. ის დაახლოებით იყო ჩემი ტოლა. ის მოკლეს ისე, რომ მას არასოდეს აღარ ენახა რა იქნებოდა სიბერ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ ეს იყო ღვთის გაგებულება, მაგრამ ადამიანმა ეს გააკეთა. ადამიანმა მას წაართვა სიცოცხლე, რათა ღმერთს ჩვენთვის მოეცა ძალა და რწმენა. პატივი ვცეთ სხვებს. დავაფასოთ ადამიანები, გვიყვარდეს. არა მარტო ჩვენი მოყვარე, არამედ ჩვენი მტერიც. დავიცხოვროთ რწმენით. და ბოლოს როგორ შეგვიძლია ჩვენ ელემენტარული პატივისცემა გამოვხატოთ იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ჩვენ არიან, ჩვენს ირგვლივ არიან. ერთ-ერთ სასწავლო წიგნში ასეთი რამ წავიკითხე. ყველაზე დიდი ქათინაური თუ გინდათ უთხრათ ადამიანს. ყველაზე დიდი კომპლიმენტი თუ გინდათ უთხრათ ადამიანს,
და აჩვენოთ, რომ თქვენ ელემენტარულად პატივს სცემთ, მაშინ დაუძახეთ მას სახელი. დაუძახეთ მას სახელი. ღმერთი თითოეულ ჩვენთანგანს მოგვიწოდებს და გვიძახის თავისი სახელის მეშვეობით. ასე წერია ბიბლიაში. ღმერთი ჩვენ საკუთარი სახელით გვიწოდებს და მოგვიხმობს. მაშინაც კი როცა ადამ და ევამ შესწოდა ედემის ბაღში, ღმერთი ადამს ეძახდა, ადამ სათხარ? ადამ სათხარ? ამით ღმერთი აჩენდა იმ დამოკიდებულებას ადამიანის მიმართ, თავისი ქმნილების მიმართ. ჩვენ კიდე ადამიანებს სახელებს არ ვუძახით, ან გვავიწყდება, ან არ გვსურს. ღმერთი ჩვენ უკვე გვცემს პატივს. გამოხატავს ჩვენ და იმ პატივისცემას. ის კი არა, აბა ცოდვილო სათხარ, სადიმალები. არა, ღმერთს ესე არ უთქვამს. ღმერთმა ადამიანს მოუწოდა სახელით და თითოეულ ჩვენთაგანს გვიძახის და მოგვიწოდებს სახელით. რათა გვაჩვენოს ის უმცირესი ყურადღება, პატივისცემა, რომელიც მას გააჩნია ჩვენდან. და უფრო მეტიც, ყველაზე კარგი აღთქმა, რომელიც ლამაზი აღთქმა, რომელიც ჩადებულია საღვთო წერილში, არ ეხება ახალგაზრდებს. არ დაგწყდეთ, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებო გული. ყველაზე კარგი აღთქმა, რომელიც ბიბლიაშია ჩაწერილი, ეხება ხანდაზმულებს. სადაც ღმერთი ამბობს, რომ მოხუცები, რომლებსაც უკვე ძალა აღარ აქვთ, თითქოს აღარ აქვთ მაგარი მკლავი თუ ფეხი, თუ ახალგაზრდები წაიბორძიკებენ და დაიღლებიან, ისინი ძალას განიახლებენ და იფრენენ და ღვთის სულით აივსებიან, იმიტომ რომ ისინი არიან მოიმედენი. რეალობა არის ასეთი. ხანდაზმულასაკენ ადამიანებში უფრო მეტად ჭარბობს იმედი და რწმენა. თუმცა ღმერთს უყვარს ყველა. ღმერთი მოკვდა ყველასთვის. მან დაღვარა თავისი სისხლი, მან გაიღო სიცოცხლე. იესოს წაართვეს უკანასკნელი ღირსება და პატივი. და ის დამცირდა. ის იყო დაჩაგრული, რათა ჩვენთვის მოეტანა რწმენა, რომელიც შეგვაძლებინებს ვიცხოვროთ მისი მცნების სამეფოდ. და ჩვენ ამას შევძლებთ, თუ ღმერთი შეგვეწევა. ამინ. მოდი